უფრო დაბალი გრაფიკა? ეს იმას ნიშნავს, რომ გვექნება უფრო მაღალი FPS-ი, რაც მამინც ძალიან მაგარია. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემი სახელია Melfly Hope, დღეს შემოგთავაზებთ Creative Destruction-ის ვიდეოს. ამ ვიდეოში განვიხილავთ Creative Destruction-ის განახლებებს, ასევე გეტყვით დახლებს ჩემს არხთან დაკავშირებით და სანამუშოდ ამ ყველაფერზე გადავდოდეთ, არ დაგავიწყოთ რომ გამოიწვიოთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და ჩართეთ ზარისხლაკი, რომ პირველი იყოთ ჩვენს ვიდეოებზე. Ну, პრინციპში დავიწყოთ და სანამუშოდ განახლებებზე გადავდოდეთ, მინდა გიხსნათ დღეიდან გავსტრიმოთ ხოლმე Creative Destruction-ს YouTube-ზე, დამიწერეთ კომენტარებში, ძალიან გთხოვთ, რას ფიქრობთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. გავსტრიმავთ Creative Destruction-ს YouTube-ზე, ხოლო სხვა თამაშებს გავსტრიმავთ D-Live-ზე. და როცა D-Live-ზე ექნება სტრიმი, YouTube-ზე სტრიმი არ გვექნება. ეგ არის და ეგ, ამიტომ მოემზადეთ ძალიან მაგარი სიახლეებისთვის, ჩემო მეგობრებო. შემდეგი სტრიმი ექნება Creative Destruction-ის YouTube-ზე, გაითვალისწინეთ, ამიტომ ჩართეთ ზარისხლაკი, რომ არ გამოტოვოთ ჩვენი მომავალი სტრიმები. დავიწყოთ განახლებებით და სანამ აი ხო, განახლება მეტი, ესეც განახლება არის, თქმაც მინდა. ხო, განახლება. Creative Destruction-მა გამომიგზავნა აპლიკაცია და რა აპლიკაცია ბა გამოიცანეთ. ძალიან მაგარი აპლიკაცია. მოკლედ Hope-ო, ჩემო ძმა ოშიავს ეს აპლიკაციაო, რომ დაგვეხმარო გავასწოროთ თამაშის Crash-იო, Creative Destruction-შიო. ბაზარი არა, ძმა, და შევავსე აპლიკაცია დაწრულებით შევიყვანე ის ინფორმაცია Crash-თან დაკავშირებით და წესით მალე გამოასწორებენ Crash-ის პრობლემას. ახლა უშუალოდ განვიხილოთ 19 სექტემბრის განახლებები და ვნახოთ რა გველოდება წინ. მოკლედ, ბევრმა მოთამაშემო გასაჩივრაო ხმის ეფექტთან დაკავშირებითო, ანახლოს რო იყო უკვე მანქანაო, მაშინ გესმოდა რადარზეო. და მაშინ ხედავდიოდა, ეგ გამოასწორეს უკვე. უკვე მანქანა როცა მოდის შორიდან, შენ უკვე რადარზე ხედავ, თუ გახსოვ ციკლონის ეფექტი, რაღაცა ქარიშხალი რო იყო, რომ გეუბნეოდა ზონა სად ჩერდებოდა, სად ჩაიკეტებოდა, ეგ ქარიშხალი ამოიღეს. ვფიქრობ, კარგი არის, იმიტომ რომ ის უფრო აადვილებდა თამაშს. ჩემი აზრით, ეს ციკლონის ეფექტი არის ცუდი მოთამაშეებისთვის, ვინც იყენებდნენ Dawn Shields, მაგრამ საბოლოო ჯამში კარგი არის. ასევე, როდესაც ასპექტეითებთ მოთამაშას, როცა უყურებთ მოთამაშეს, რა დემიჯსაც მიაყენებენ ერთმანეთს მოთამაშეები, ან ჩამოვარდებიან თუნდაც სიმაღლიდან, ეგ დემიჯი დაეწერება, ანუ ზიანი დაეწერება ეკრანზე და შენ უკვე ამას დაინახავ. ასევე აშენებული მეგობრის აშენებული შეგიძლია შენ უკვე დაედითო ეს Land of Wonder-ში და წინა განახლებაში გააკეთეს Classic Mode-ში, ანუ ჩვეულებრივ Mode-ში შეგიძლია დაედითო შენი მეგობრის აშენებული ბილდინგი. ხო, ასევე Land of Wonder-ში რომ არ შეგიძლია მისიის გაკეთებაო, მისიის სექცია უკვე ამოიღეს in-game-ში. ხო, CD Showdown-ი არ მაინტერესებს და არ ვკითხულობ და ჩემ აზრით ბევრი ქართული არ გადის მან და ამიტომ არ წავიკითხავ. ასევე ახალი აქსესუარი ემატება სტრიმერი, ზედმეტად უცნაურია ეს ყველაფერი, როცა სტრიმერს არ ქმევენ. ახალი აქსესუარი ემატება სტრიმერი და იქნება ხელმისაწვდომის სტორში, ანუ მაღაზიაში, როცა უკვე ჩაიცმევთ თქვენ სტრიმერს, როცა ჩამოფრინდებიდან ეს შენს უკან იდგებაო თუ რაღაც ეგეთი. არიო და ანათებსო და შეგაანათეო ვიდამოებიო მაგითო და ნუ რაღაც კარგი. ასე უაზრობა არის რა, მაგრამ რაღაცა აქსესუარია. აი ეს არ მომწონს ხოლმე, როცა მორთავენ ხოლმე, ასე რომ ვთქვა, რაღაც განახლებას. აი განათე Battlefield, ანუ როგორც ვთქვა, მინდორი შეიძლება ვუწოდოთ, რა, განათე და მინდორი თქვენი სტილი და ჩემი ძმა ხარ, რა მინდორი დაწერე წესიერად, რა მინდორი განათეს იქით ვარწახვიდე, დაწერე მარტივად და მორჩა რა. რაღაც სისულელეებია. კიდე ხო, ღმერთზე რო დაწერა Creative Destruction, მაგ თუ ისით. რაღაც განახლებაზე დაწერა. რაღაც ღმერთი მოიხსენიეს თუ არ ვწდები ცუდად რა. რაღაც Creative Destruction-ის Facebook გვერდზე იდო და ალბათ გასაჩივრა რა დაწერეთ ეს რა არისო და edit-ი მისცეს post-ს იმენა და ის სხვა ტექსტი ათქმევინეს პერსონაჟს რა. თავს ანებებ და ხალხი მაგ მიზეზის გამო და მაგარს უბერავენ რა. Fortnite-ში ზოგადად ეგეთ რაღაცა არ ვიცი. თუ ეს რაღაცა ტექსტები არ წარმოდგენა არ მაქვს რა. ხო, მოკლედ, ახალი Shockwave-ი, ახალი ლუკი Shockwave-ი იქნება ხელმისაწვდომის თორში. თამაში რომ შედიხართ ის Page-ს ვაჩვენებს,
ეგ უფრო ოპტიმიზირებულია და უფრო ლამაზია. ასევე სეზონ პასში დაემატება ერთ-ერთი ღილაკი დააწობით და რა ლეველიც გაქვთ მაგ ლეველის პრიზებს მოგცემთ ყველაფერს ფლექს პასში, ესე სათითაოდ თითის დაჭერა რომ არ დაგჭირდეთ. ასევე როცა აიტემის პრივიუზე ხარ, ეგ ეწერება და მონიშნული იქნება რომ შენ უკვე საიტემი გაქვს ნაკები რა თქმა უნდა. ხო, როცა უკვე შეგიძლია აიტემის აღება სეზონ პასში, გარკვეული ლეველი გადალახული გაქვს, პატარა წითელი წერტილი უკვე გამოჩნდება სწორად. Sound interference-ი დაყრუების აიტემი, როგორც იცით, ეს იბაგებოდა ხოლმე და უკვე გაასწორეს sound interference-ი. ძალიან მაგარი სიახლეა ოპტიმიზაციასთან დაკავშირებით. როგორც იცით, Creative Destruction-მა დაამატა ფერები low გრაფიკებზე, გარკვეული არახსან items აქვს გარკვეული ფერი, ნუ ეს მოქმედებდა თქვენს FPS-ზე, ამიტომ დაემატა ახალი გრაფიკა smooth-ი. ეს არის კიდევ თქვენ გრაფიკა და ეს არის low-ზე დაბალი და აღარ გამოჩნდება მეგობრებო ის ფერები იმი არახზე და ვფიქრობ ძალიან კაია, იმიტომ რომ low გრაფიკებზე შეიძლება მეთამაში ჩაულებრივი FPS-ით და ის ფერებიც აღარ ექნება და ვფიქრობ ძალიან მაგარია დამწერე რას ფიქრობ ამ სიახლესთან დაკავშირებით. ან ოპტიმიზაცია FPS-თან, ნუ უკეთესი FPS-ი ოპტიმიზაცია FPS-თან, რა მაგარი ხარ ჰოუპი მე დონი ხარ რა. ხო, მოკლედ მე აღარ წავალ იქ შორს უკვე. არ დაგავიწოთ რომ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი თუ ხართ ახლები, მონიშნით არის ღილაკი და დიდხანს ეკება გააზრეთ ეს ვიდეო თუ გსურთ რომ განვითარდეს კიდე დისტრაქშენი და განვითარდეს ჩემი არხი, იმიტომ რომ რაღაც გეგმები მაქვს და არ მინდა რომ ცუდად წავიდეს ეს გეგმები. თუ არხზე არ იქნება Creative Destruction-ის ვიდეოებზე აქტიურობა, მომიწევს რომ თავი დავანებო ამ კონტენტს, ამიტომ უნდა გამომყვეთ ბოლომდე, უნდა დალაიქოთ რომ ამოვარდეს ეს ვიდეო რეკომენდებულში, ეგ არის და ეგ. მოკლედ, თქვენს აღარ გაგიბურღავთ, ახლა გაუგაზავნ მე. წარმატებები. სურს იყიდო კრისტალები და დაეხმაროთ ჩემს არხს განვითარებაში. მაშინ შედიხარ cdpayment.com-ზე. ირჩევთ სასურველი გადახდის მეთოდს. შემდეგ კი რა რაოდენობის კრისტალი გსურთ, მონიშნავთ ფსიჭკას. შემდეგ კი ვაწვევით please enter creator codes. ჩაწერთ mail fly hopes. დაეროდებით, დავაწვევით confirms. და შემდეგ კი next. თუ თამაშობთ ტელეფონზე, აირჩიეთ ლათინო ამერიკა, ან აზია, ან მედი, ან ამერიკა. გააჩნია რომელ სერვერზე თამაშობთ. თუ თამაშობთ კომპიუტერზე, აირჩიეთ აზია PC, ან მედ PC, ან ამერიკა PC. ამის შემდეგ კი ჩაწერეთ თქვენი ID. იქნებ ამოგდების შემდეგ კი შეგიძლიათ იყიდოთ სასურველი კრისტალი. დიდი მადლობა, ვინც გამოიყენეთ ჩემი კოდი.